კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის რეგიონებში შეხვედრებს იწყებს. მისმა წევრებმა არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებთან პირველი შეხვედრა ქუთაისში ჩაატარეს და კამპანია ეშენდება სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. შეხვედრის მთავარი თემა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებული პრობლემები და მისი გაჯანსაღებისთვის მიღებული ღონისძიებები იყო. დღეს ჩვენი მიზანია საზოგადოებას გავაცნოთ რა გეგმები გვაქვს სამომავლოდ, რას ვაპირებთ და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოებრივი ორგანიზაციების და მედია ორგანიზაციების კოორდინირება წინა საარჩევნო პერიოდში, რომ მათ გარკვეული ცვლილებები მოახდინონ საარჩევნო პროცესებს. შეხვედრას უკვე დედაქალაქიდან კოალიცია შეეცადა, რომ რეგიონებში გააქტიურდეს მოსახლეობას და მოქალაქეებს ჰქონდეთ მაქსიმალური ინფორმაცია კამპანიის მნიშვნელობაზე, სწორედ იმაზე, რა გავლენა აქვს, რატო არის მნიშვნელოვანი არჩევნებში მონაწილეობა, სამოქალაქო აქტივობა და უფრო მეტიც ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა.